ხოდაესარი პატარა გალერეა. გალერეა მდებარეობს რესპუბლიკის მოედნის მიწისქვეშა გადასასვლელში და არის ადგილი ექსპერიმენტებისთვის, ახალგაზრდა არტისტებისთვის. ხედავდი, რომ ძალიან ბევრი ჩემზე ახალგაზრდა ან ჩემი ტოლი არტისტები იყვნენ, რომელთაც წირდებოდათ ადგილი, სადაც ექსპერიმენტებს ჩაატარებდნენ. ხშირად მეწოდა გავლა, ძალიან უცებ შევამჩნია, რომ პატარა სივრცეები, შუშები, ცარიელი იყო, იმიტომ რომ მიწისქვეშას არც ერთი ქართველი არ იყენებს, იმიტომ რომ ყველა რა თქმა უნდა ზევიდან გადარბის და ამიტომ ბევრმა არ იცოდა ამ ადგილის არსებობის შესახებ და რომ ნახე, რა ვიცი, ყოველზე მინდოდა, რომ რაღაც ახალი იდეა მომდიოდა და მე რა უცებ ყველა უწყვიტა მოდი გალერეას გავაკეთებ. ყველაზე კარგი გზარი, თაც შეიძლება თანამედროვე ხელოვნება ასე თუ ისე უფრო მიღებადი გახადო, არის ის, რომ გახადო უფრო საჯარო. ქმრო ერთ-ერთი მთავარი ელემენტი საზოგადოებრივი ცნობიერების ჩამოყალიბების და რაღაც წინსვლის არის ესთეტიური ღირებულებები. ეს მაგას ხვდები მე, რომ იმას რაც არიციან რა არის, ან იმას რაც არ უნახავთ მუზეუმებში 40 წლის წინ, დღეს უკვე დიდი აგრესიით ხდებიან. და თუ ეგ იქნება ყოველდღიურობაში, იქნება რაღაც ერთ მიწისქვეშაში, მეორეში და მარტივად აღქმადი იქნება ყველანაირი სიახლე თუნდაც. გამოფენა ქონდა და ვიდეო პლანშეტზე, რომელიც დამაგრებული იყო ძალიან ახლოს კედელთან. მოძრაობა იყო რაღაც ხელის ვიდეოში და ავდივარ ზევით, ჩამოდის ორი ტიპი და უბრალოდ გავხედა, რა სიზავენ, ალბათ შეხედავენ საერთოდ და ერთმა გაიმეორა სიარულისას, არც გაჩერებული, ანუ არ აქვს მნიშვნელობა გაჩერდება თუ არ ადამიანი. მაინც რაღაცას ხედავ, ან პერიფერიულ მხედველობითაც ხედავ. თუ არ ხედავ და ეგეც არაა პრობლემა, როგორც არაა პრობლემა, რომ გაიგებ თუ არა, იმიტომ რომ მთავარი ეგ არა. ბანსა ჯიშკარიანი, ამ გალერეაში და პატარა გალერეაში.